Сохранил его. На спине висел соперник. Хорошая передача направо. Рифат Жамалетдинов на паузе кладет соперника. Удар, Хвичи, и гол! Браво, браво! მარცხნივ შემიძლია თამაში, ანუ ჩემი პოზიცია არის მარცხენა ნახევარმცველი. თავდახვლის უკან პლეიმეიქერზეც შემიძლია თამაში. ნუ გუნდს სადაც დავჭირდები, იქ ვითამაშ. ნუ რა თქმა უნდა, პირობები ბევრად უკეთესია, ნუ ეხა ესეთი დიდი გუნდია ლოკომოტივი და რავი, გამიადვილდა ადაპტაცია, იმიტომ რომ ქართველი დამხვდა გუნდში და რავი, მეხმარება ყველაფერში და კაი ადამიანები არიანო გუნდშიო, ყველაფერიო სტაფი ფეხბურთელებიო, ყველა კარგიაო და ყველასთან მეგობრული ურთიერთობა უნდა ქონოდა და რავი, კარგად დავხვდნენ ბიჭებიც და ძალიან მომწონს ეს სიტუაცია გუნდში, ნუ არ ველოდი ისე კარგად დამხვდნენ ფეხბურთელები და ყველაფერი კარგადაა რა. ჯერ რა თქმა უნდა დრო მინდა რომ დავამტკიცო რომ სასტავის ფეხბურთელი ვარ და ბევრი მუშაობა არის ამისთვის საჭირო და ნელ-ნელა გავიხსნები და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ მაქსიმალურ დონეზე მივიდე, რომ თამაშები ვითამაშო და დრო მქონდეს, რომ მაქსიმალურ ფორმაში მოვიდე. ჩემი მიზანია რომ გუნდს დავეხმარო ყველაფერში მაქსიმალურად და ყველაზე მაღალ ადგილებისთვის ვიბრძოლოთ, რა თქმა უნდა, ლოკომოტივის პრიორიტეტი იქნება ჩემპიონობა.